ეწყობა სანიტარული ნაგავსაყრელი პოლიგონი, სადაც მოხდება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე შეგროვებული მუნიციპალური ნარჩენების ტრანსპორტირება, მოხდება მისი დახარისხება ნარჩენების დამხარისხებელ უბანზე და ის ნარჩენი, რომელიც ვერ გადამუშავდება, ის იქნება განთავსებული ძირითადში ორგანული ნარჩენები. დანარჩენი მოხდება გადამამუშავებელ საწარმოებზე მიწოდება და გადამუშავება. საშიში ნარჩენები თუ იქნება მუნიციპალურ ნარჩენებთან ერთად, სავარაუდოდ მოხდება მისი გადარჩევა ცალკე კონტეინერში განთავსება და შემდგომ მოხდება სახიფათო ნარჩენების გადამამუშავებაზე ნებართვის კონე კომპანიებზე მიწოდება. პროექტის ფარგლებში ეწყობა დამხარისხებელი უბანი, შენობა, სადაც უკვე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან შემდგომ ეტაპზე მოხდება ნახევრად ავტომატური დამხარისხებელი ხაზის შეძენა, სადაც მოხდება როგორც ნახევრად ავტომატურად მოხდება მისი მიწოდება და ხელით გადარჩევა. დახარისხებული ნარჩენები ღია ძარიანი ავტოტრანსპორტის საშუალებით იქნება ტრანსპორტირებული უჯრედებში. უჯრედებში ყოველდღიურად მოხდება ბულდოზერით გასწორება, დადგებნა და მიწის საიზოლაციო ფენით დაფარვა. უკვე მომზადებულია, მოჩანს, რომ ვაკისებია ნიადაგის მომზადებული და იქ მოხდება მთელი ამ ტერიტორიებიდან სამეურნეო წყლების შეგროვება, ხოლო წვიმის წყლები ცალკე იქნება გაყვანილი და ის სანიაღვრე არხით შევა მდინარეში. პროექტი ითვალისწინებს როგორც ახალი სანიტარული ნაგავსაყრელი მშენებლობას, ასევე არსებული ქობულეთის და მიტოვებული და ბათუმის მოქმედი ნაგავსაყრელი პოლიგონების დახურვას. ჩვენ ამ ეტაპისთვის ვაშენებთ 4 უჯრედს. მთლიანად პროექტი ითვალისწინებს ამ უბანზე 12 ასეთი უჯრედი უნდა მოეწყოს, მაგრამ როგორც კი პირველი ორი უჯრედი შეივსება, მოხდება მისი დახურვა, შემდგომ გამოვიყენებთ მესამე მეოთხე უჯრედს, მაგრამ ვიდრე მესამე მეოთხე უჯრედის გამოყენება მიმდინარეობს, შემდგომ მოეწყობა მე-5 მე-6 უჯრედის.